წარმოიდგინეთ რა მაგარი იქნება აუზზე, კოკტეილებს დაავლერთ, გავგრილდებით, ვიჭორავებთ. ონინა. აბა რა ქენი კატო, მოიზომე კუპანიკები. რამდენიმე მერგება, მიხდება კიდეც, მაგრამ მოდაში აღარა. კატო. მე მგონი ის ბიჭი შეგეძლოს. მიყურას და იყოს რა. მე ყوار მოწონს. არა ნინა, მე აუზზე გაცნობილი ბიჭები არ მომწონს. ძაღლი პროცურას. გაცნობილი ხარ მომიდე. რა თქმაა, ჩამ. შენ იმას მიეცი ნომერი? რა ვიცი, წალში მთხოვა და მიეცი. და იმას ფიქრიანი ხარ და ბეი. Девочки, завтрак. Доброе утро. Девочки, добрыся. Какое паузы, рубичи, гавицани, гавсалт? კი. მოიცა რომელი ბიჭი? მე მეაუზე რო გავიცანი მეთქე, კოკტეილები რო გავგუბზანა და მე რო ცურვის შეჯიბში რომ მომაგები. აა, ხო, გამახსენდა. ხო. ხო და ძალიან დიდი ხანი ამ წერს. აა, მაგარიტანი ხო აქვს. ვიფიქრე ალბათ დებილია მეთქი, მაგრამ იცი რა кай ტიპია? ა ჩემან кай ტიპი. რავი, მაგარ ლექსებს მიგზავნის და თან ძალიან ტვიცაც არ მიგულბავს. ხო, მაგარია. ვიმე, კაცი და ლექსები ცოტა ისეთი პონტია რა. როგორ თვითონ კი არ წერს. აბა რა შევა აკოპირებს? არ ვიცი, მაგრამ რაღაცა სხვანაირია. და მთხოვს აღავას შემგდიო. ხუშეცი კრუზინსკი ნუშინ ვაშე. Ну, эти сам ჯერმაინც ხომ და გთხოვოს ახლა. ცუათ არ არის აუცილებელი. მე ცა რატო არ არის აუცილებელი? იმიტომ რომ ყველაფერს თავისი ასაკი აქვს, როდის უნდა თქვა 3 ვარი, როდის 20 და როდის არც ერთი. მაგებს მე გასწავლე, ახლა სულ სხვა რამეზე ვფიქრობ. რა ჩაიცვა? აი როგორ ესმის უკვე დილის რა, და როგორ გრძნობს ყველაფერს. ანდო. ისე იმედია შენი პირველი ქმარივით მატყვა რა არ იქნება. როგორ შენია მე უკვე ტყუილს ვერავინ აღარ მეტყვის. და რაც ვთავარი, იმან არ გაიგოს. ვიკოტე? დაიოთ რაი დარდი. მე ქმარი სუდანში კი არა პარიზში არ მინდა რომელსაც ვერ ხედავ და რომელიც ამდენი თვია ბავშვის სანახავად არ ჩამოსულა. ხო, მაგრამ კონტრაქტის მიხედვით როცა ეკუთვნის ხო ჩამოვა და ან ჩამოვა და ან არა. და რომც ჩამოვიდეს, იმის იმედი ნუ ექნება, რომ ოდესმე შეურიგდები. ცუდ მესამე ქმარს, კარგი მეოთხე ჯობია, რა თქვამია. ოდესმე ჩემ ძილს ვაფშე მუშები ისნიმნია. Почему? Хочу мужа. Ну нормального. თანაი დები ამ დაწყებაზე, ჩემს რეცემიან და მე რომ მაგრად ვერ თობი. მე გიშდები. რა? რა? Всё. დაკერილია ძმა ოჩემ. ვინ შეჭ? ბიჭო, აუზერო იყო, ხო გახსოვთ გოგო? გოდამევასო. თიმასაც რო დავევასო. ოდა ცოტა იპრანჭება, მაგრამ არა უშვებს. ეგენი ეგრე არიანტო. არ ვიცი დღეს უნდა შევხვდე. ოდა ხე იმანიქ თუ პრანჭვა დაიწყო, ეგ დუჟენი არ გამოუვა რა, იმიტომ რომ მამუკას ფოლდერიდან ყველაფერი ჩაუყარა. ისე ეგ მაგარ იყო. ბიჭო, ანა მაგ გაგიყოს. ხომ შემეცი მაწვილო, მე ხო გითხარი, საცოლე სხვა რაღაცა, ეს სხვა რაღაცაა საერთოდ. აი გეხომ. Ну, кითხავთ ბიძას მორალს, თორე არაფერს აღარ მოგიყვებათ. ო, ძალიან მაგარი ნაშია, მეც მახსოვს. იმ. სანამ არ უკა ჩამოვა, ნუ დავა რა. საათ ხარ გამოგივრით, ნელიკოსთან არ ხარ?
სახში ვარ ჩემთან, აქ ვიქნები ცოტა ხანი და მერე გავალ. შენს ათხარ. აა, მე სალონში ვარ და გამოვალ ცოტა ხანში. კარგი, გელოდებით. კაი. მადლობა. ეს კაცი შენ საქრო არისო? ვი? ბარათაოვნე. აი მე, ნუ მიხსენებ მაგაც. გაყოლოდი არჯობდა, ისე მეყრეს კანჩი და სავარაუდოდ გაიმარჯვე. საიდან მოიტანე? ყველს ყველაფერს აუსრულებ. რა ვიცი, მე არაფერს არ მისრულებდოდა. მარტო რაღაც იდიოტურ სადგერზელებს მეუბნებოდა. აი პროსტა წარმოიდგინე რა იდიოტი კაცია. სულ იმას მეუბნებოდა, რომ დედოფალი გავხდები. კაც რამდენი ფული გაქვს და ქალს რო დედოფლობას ჩუქნი. მე ხო ისე უნდა გაყოლოდი და კარგად გაგეწეცა. გავარილი აიწიბე რა. არ შემიძლია ეგეთ რაღაცები, ხო იცი არა? თან კაცი რო საჩუქარს გიკეთებს, ხო ისეთი უნდა იყოს ეგ საჩუქარი, რომ მოგხიბლოს რაღაცით. მაგან კიდე შემჭამა ამ დედოფლის გვირგვინი და რა ჯანდაბად მინდოდან ერთი. რატო გაგეყიდა ეს გვირგვინი? აი მე. მე მგონი არა აქვს მაგას ფული და იტყუება რაღაცა. რა ვიცი, აი ხალხი წერს ძალიან მაგარი ტიპია. და მე მახსენებს? არა, არ გახსენებს, მე გამახსენდა რომ დაგსდევდა. აქ არ იყავი პრიჩესკას რო გიკეთებდი ხელი რო გთხოვა? ხო. არ მახსენებს, მაგრამ მაგარი დაბოგმილია რო არ გავყევი. მაგრამ მაგას ხო არ იტყვის ახლა. აი. გოგო, ეს ტერაქტები არ არის საშიში მაგ? მე რა ვიცი, ეგრე ყველგან საშიშია. კაი, ეხა მითხარი, რა გადაწყვიტა, რამდენ ხანს ჩები მან? რა ვიცი, ძალიან კარგი სამსახურია, რესტორანი მე მაგდანს ვერ მიტოვებს, რასაც აქ კვირაში მიხდია. დედა, რასაკეთებ? დედაჩემი ვისაც სულის მაგის შვილი არის მსახიობი და რაღაც გადაღებებზე გამიშვა კოსტიუმებზე ჭკუაზე არ ვარ, ოღონდ მართლა. ვა, რა მაგარია, თან საინტერესო და თან კარგად გიხდიან. კი, და ორი კვირითაც იქნება აგვისტოში გამომიშვან. ხო, ჩვენ ბავშვებს შევურბეთ, მე და დათო ვაპირებ ზღვაზე წასვლას და აუცილებლად შევივლი ბავშვებთან. ხოდე თუ კარგად გაგძლდა ყველაფერი ვაპირებ რომ აქ წამოვიყვანო და დავასვენო. ხო, ოღონდ არ დარჩე ხა სამუდამოდ მანდ რა. ხო. არ გადამრიო. არა, გოგო, გაგიჟდი, ცოტა ამოვკაჩო და ხო იცი ლიკო მეხვეწება მეც წამიყვანეო. აუ, ჩვენ წაგვეყვანე. ხო, მიგაგიჟდი. სემენატრებით ისე. აუ, ჩვენც ნატაჟი, კარიძი, რა ამბები წყდება აქ უშენოდ. ო. ო, ვიცი და ღამე მესიზმრება ხოლმე ჩვენი ჭორაობა. კაი, გავიქეცი, კოცნით ყველას და გოგოები მომიკითხეთ სულ ყველა. კოცნით, კოცნით ბევრს. მურეკატია. აი მე, ღმერთ მაგნას რომ უგუსი ცხოვრება დაალაგდეს რა. დაალაგდება. აუ, ვინმე თურქმა ძალიან მაგარი რეჟისორმა რა შეიყვარას. აბა, მაგარი იქნება. ნი, მოდი. ოხ, აშოვით. ჩვენ ნაღის ხო შეჭამ? კი. ე, რა ლამაზი ხარ? ხო. მე როდესაც ვარ ლამაზი. აჰ, ნაკორაშობა. რა ვიცი, იზრდება. ხანდახან ისეთი თვალებით მიყურებს ხოლმე. ისე მიხარია რომ ამაყობს ჩემ. გოგო, რა ლამაზად გქოს მართლა ხმებია? მმ, დღეს შეხვედრაზე მივდივარ. სამსახური? არა. კაცი. ვაი, მე რა კაცი, კატო, კაი რა. რა კაცი და იმ დღეს რო გავიცანი აუზე, კოქტეილები რო გამოგვიგზავნა, მე ცურვაში რომ მომაგებინა და ჰე, მახსოვს ეგ. მე რაზამარ გამომიშვე. დიახ, აი ზუსტად ეგ დღე იყო. კაიტანი ქონდა. აუ, ძალიან მაგარი დანი აქვს. აი, აი, აი. მერე? რაღა მერე. იმის მერე სუნწერს, თან ლექსებს მიგზავნის და ხან რა. ამ ხელაკაც ხო? რა ამ ხელაკაც გოგომზე პატარა იყო მე მგონი. აი. აი, რა იყო? 5-6 წლი დიდი ამბავი რა. აბა, მაშინ კი ყოფილა ლექსების ასაკში. აჰა. აი, რა მოხდა მერე? მე არაფერი არ მოხდა პატარა. რა, უბრალოდ ვიღაცის მაჩამეს მის. აი, აუზე გათნობილ კაცთან როგორ წავალ პაემაზე რაღაცა გასულს. ხო, მაგას. რატო არ შეიძლება რომ აუზე გაიცნო ადამიანი? აი მე კატო, როგორ არ შეიძლება, ყველაფერი შეიძლება, მაგრამ შენ რით აღარ დაიღალე პროსტა რა. აი რატო უნდა დავიღალო ან ერთხელ, ორჯერ და სამჯერ ვარ გამიმართვა, რატო არ უნდა მცადო მეოთხედ? კარგი, რა თქვა და დაგემართოთ კიდე რა. შეხვდება, დღესვე ცოლად კი არ მიყვება. ხო, რა ვიცი. იმ ახა დღესვე არა, მაგრამ. აჰა. აცი, ხოლოდ ოჯახის შექმნის მიზნით შეხვდები კაცებს. აბა, და ისაც ზუკასთან და ლევანთან მოხდა, მაგას აღარ შევეგუები. მე ძალიან გთხოვთ რა, ზაზამდე არ მევიდეს ეს ამბავით. რა იცი რას მეტყოს, რა ხომართალი ვიყავი მე. რა სისულელეა. მე რომ ნორმალური ხმარი მყავდეს, არც იმ გამოგზავნილ კოქტეილებს არ ავიღებდი. არც ცურვაში არ შევეჯიბრებოდი და არც მოწერილზე არ უპასუხებდი. ხო. ესე იგი, რა გიგმები გაქვს, როდის მიყვები ამ ბიცოლად? ნახოთ ჯერ, გამომადგება თუ არა ხმრად და ნაკოს მამა. აი მე კატო ხანდახან დასულელი ხარ.
მართლა ნინა? ხო. თქვენ რქმრები ყავთ კარგია? ხო, და კარგი რო არის, მაგას გელაპარაკებით ჩვენ, მაგრამ ჩვენ გყავს უკვე და ხო არ გადავყრეთ. და მეც მინდა ეს ქმარი ვა? ხო, დაუბერდებიდან. ნაკო მონაკოს პრინცესა რო გახდება, მე არ მინდა ვიმე ვის გვერდითაც ვიცხოვრე? მომბეს და ეს დამოუკიდებლობა აღარ შემიძლია. მე ეს ბავშვსაც დაღუპა. ნინა! მოდითი. როგორ ახალ? კარგად, თქვენ როგორ ხართ? ფინქშია, ხო? აუ თუ გაქვს რამე სალათი შეფშა. მოდი, დაჭი. ой, кая бабе пока. აბა. კატო მიდის პაემანზე. მერე რა? ისე უთხრა თითქოს კაცის მოსაკლავად მივდივარ. მეც ცვერაფერს ვხედავ ამაში. ეხ ძალიან თხოვ რა, ამის მეოთხე ქორწილი რანერა წარმოგიდგენია. კაი ნინა, რა ქორწილი რა? ხო, ქმარს ეძებს. მე ხალხო, რა დაგემართა დღესვე ცოლად კი არ მივყვები, უბრალოდ ვეძებ ადამიანს, რომელიც დიდი იმედი მაქვს, რომ მთელი ცხოვრება შემრჩება. დაუცრებელია, რომ ქმარი იყოს. აი მე, იცოდეს მაინც ქმრის შერჩევა. არ მიმართლებს და რა ვქნა ნინა? კაი, რაც უნდა ისქნას, მე კაცთან შეხვედრის წინააღმდეგი არ ვარ. მე კაც გააჩნია რა. თუ არ შეხვდა, ვერც გაიგებს გააჩნია თუ არა. აუ, თინა ხანდახან რა მართალი ხარ ხოლმე იცი. ფერის წიში. წაშენ გაწყობს. ნინა, იცი რა მინდა? რამე შენი კაბა რო ამარჩევინო, არ შეიძლება? ჩემი? ხო. გოგო 1000 კაბა გაქვს, ჩემი კაბა რა დგინდა? ხო, მაგრამ მინდა რა მე ისეთი მეცვას, რაშიც თავს ცოტა არა კომფორტულად ვიგრძნობ და აი ცოტა დიდი მექნება რა ისეთი. რა? რაც ახალი მოიგონა ეხო. იმ დღეს ვკითხულობდი მოდერნ ფსიქოლოგიაში, რომ ეგ არის ძალიან მაგარი მეთოდი ადამიანების შესაცნობად და მიდი რა. საეჭვო კვლევა ძალიან კარგი. მოდერნ ფსიქოლოგია. წამო, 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 წამო. მე კარგო. მიერთი სამათი მოს. მაგულა. ამას კიდე რო ჯერა იდეალური მამაკაცებს. კარგია, ვინმე ხომ უნდა ჯეროდეს ამის. მერე რო ცხურს წაინტროს ხოლმე. ანუ ზოგი ერთთან იმტროს ცურს 100 ჯერ, ზოგი 100-თან 100 ჯერ. მე მგონი ეს ძალიან ცნაურია ჩემთანზე და მაგრათაც დაიბნევა ეს ბიჭი. კი, დაიბნევა ძალიან. აუ, კაი კატო, რეებს იგონებ. ჩაი თუ შენი კაბა ნებისმიერი ძალიან გიხდება. არა. რეაქცია მაინტერესებს იმის. დიდი მაქ ხო? კი. ყველაფერს მოუყვებით ჩემ ცხოვრებაზე და ნახოთ. რამდენად თანახმა იქნება ჩემნაირი საინტერესო ქალის გვერდით იყოს. ძიმე გამოცდა ელის. თან საცურაო კოსტუმში უკვე ნანახი ყავარ. და რა ამერი? მე რე ის რომ ეს კაბაკი დიდი მაქვს, მაგრამ ხო იცის რა ლამაზი ტანი მაქვს. აა. მე მართლა არაფერი არ ეშველება ამას. ბავშვიც რო წაიყვანო, უფრო უცნაური იქნება. გოგო, ეგ ისე ვიფიქრე. მაგრამ ბავშვი ხელს შემიშლის ლაპარაკში და რა თმინდა? არ მინდა. ძალიან გთხოვთ რა, ზაზასთან არ წამოგცეთ, რომ ეს ბიჭი გაიცანით რა აუზე. კატოს ამბებით მაგას ვკითხოთ ახლა, ხო? ანუ ისედაც მიმტკიცებს, რომ ეს აუზი არის ბიჭების გასაცნობად და მეტყვის, მაგრამ ხო გეუბნებოდიო. იცი რა, ზაზას გადაეცი, რომ კაცის გაცნობისგან დაზღული არსა და ხარ. აი მე რა ვიცი, მე გავედი და მე რა გნახავთ, კარგი? აი მე. უი, ნელი კოში და პატიჟა ეს ბიჭი. არა კაცო. ჯობია ჯერ მარტო ნახო და მერე გადავწყვეტ ღირს თუ არა ნელი კოში დაპატიჟება. ხო შეიძლება არ მომეწონოს ურთიერთობაში და გადამეკიდოს მერე და მომაკითხოს ხოლმე ნელი კოში და მინდა ეხლა ეგ? არ მინდა. თვითონ გადაწყვიტოს რომელ რესტორანში წავიდეთ. რა იქნება ვახშამი? რა იქნება დესერტი? რომელი მანქანით მომაკითხოს? და ასე შემდეგ. თვითონ იფიქროს. კაი, წამო რა გამოიცვალე, ნუ მაიმუნობ რაღაცეებს. არა, მომწონს ნინო. აი მე. ჩვენი კაბა. კალეთ რა. და უსპოკოისე ჟიდი. მაგვიანებს უკვე ძალიან. სპეციალურად ჩვევა. არის ძინა ნაგვები არიან კაცები. ხოდა მე არ ვსაყვეტურებ. არ შევიჩნევ რა აგვიანებს. უბრალოდ რა ნაკლია რა. პირველ პაემაზე შეიძლება ამდენი დაგვიანება. როგორ ვერ ვიტანა რა პუნქტუალურ ხალხს, როგორ ვერ ვიტანა. ალო? კატო, აი მოვედი, სადაც მითხარი. უბრალოდ საცობი იყო, ძალიან დიდი ამხელასაც არ ველოდი ბოდიში. უი, მოხედი უკვე. აუ, დრო ვერ გავთვალე წესიერად და ხუწუჩი ჩამოვალ, კაი? კაი. კაი.
ამას ეტყობა თვალშივე პატარაობი მე. მოდი იდგეს, ხა და გელოდოს. ხო. და რა სწავალია ისეთი ქალი მეგონები კაცებს რო ალოდინებენ. არა და რა იცი სინამდვილეში რა ელოდება? კაცი ძიუჟე, ა? მოიცადე მელოდოს ხუთი წუთი. არაფერი მოუვა. ხო და მე მგონი შენ კაბის გამოცვლასაც მოასწრებდი, იცი? არა. არანაირი სურვილი არ მაქვს ამ კაბის გამოცვლის. ძალიანაც მომწონს. დედიკო შენთვის ეძებს კარგ მამიკოს. ხო თავარია ნამდვილმა მამიკო არ გაჭედოს. ნამდვილ მამიკოს არავინ არაფერს არ ეკითხება. კაი. წავედინე და აღმოხმერით. დავაი. უდაჩი. პაკა. ჩანზის არხი რო ჩავთო შეიძლება? რაც გაგისწორდება ის ჩანზი. ამდენჯერმე მქონდა ეგეთი შემთხვევა. აა. თაყვანისმცემელმა მას ადგას დაამპატიჟა. აა. მე მომაკითხა მანქანით და უცბად რაღაცა საშინელებას აღრეალებს. არც მეკითხება მე სიამოვნებს ამის მოსმენა თუ არა. რა სიამოვნება პარალელი? ხო. ხო და ხო იცი რომ ეგრევე რო გადაწყვეტ რაღაცას. ეგრევე გადავწყვეტე რომ მეთქე ამათა საერთო რა უნდა მქონდეს თქო. მ. მე უგნები ერთ სათავში გამიჩერე ერთი მანქანა სიგარეტზე უნდა გადავიდე მე. არა და არეწერე. არა და. ხო და შევედი მაღაზიაში და მეორე კარებიდან გამოვედი. ერთხელ ეგრე მოვიქეცი და მეორეჯერ პირდაპირ უთხარი რომ მეთქე აი ჩვენი ურთიერთობის დაწყება ამ სიმღერის ფონზე ყოვლა წარმოუდგენელია მეთქე. და რაო რა გითხრა? არაფერი, გაეცინა და ვითომც არაფერი. მაგრამ კი არ ჩაუწიო. პირიქით, მიმკისებ და ნახე რა მაგარიაო. ეგეც საშინელებას რას უსმენ? თუ რა ვიცი, რაღაცა კოშმარის სიმღერები იყო, ცოტა ვულგარული. აა. ხო და ეხლა მიხარია რომ რესტორნამდე ჯაზის თანხლებით მივალთ. რა თქმა უნდა, ჯაზი. უ, მაგარია ჯაზი. და სად მივდივართ? სად მივდივართ და რავი, რას კარგი შეგხვდება? რა, რა გშიოდეს შენ? შიოდეს რას? ანუ რას შეჭამ? აჰა. რესტორანში საჭმელად მივდივართ? არა? რა თქმა უნდა, არა. აბა. საურთიერთოდ და ერთმანეთის უკეთ გასაცნობად. ხო, რა, მეც ვთქვი, ანუ საურთიერთოდ და ერთმანეთის უკეთ გასაცნობად. აჰა. და ისე მე მეკონა უკვე იცოდი წინასწარ სად მივდიოდით. ძა შენთვის თუ სულ ერთია რა შეჭამ, ანუ ისიც სულ ერთია საწავალთ. გარემოს აქვს მნიშვნელობა. ხუმრობ, ხო? აა. გარემო. აა, ხო, ხო. ეს იყო ხუმრობა. მაქვს ერთი კარგი ადგილი სპათაშორის. და ესეთი გარემოა, შენ როგორ გესიამოვნება გარემო. ასე რომ იქცავთ. არა, ისე ბახშამსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მაგრამ ერთად ბახშმობა მარტო ჭამას არ ნიშნავს. თავისთავად, თავისთავად. მე ხანდახარ ისე წამიღებს ხოლმე მუსიკა. ვინოს დალევ? აუცილებლად. კარგია, მე დავლევ წითელს, მშრალს. რას შეჭამ? აა, მე ორაგული სალატ შევჭამ და თეთრ მშრალ ვინოს დავლევ. თეთრ მშრალ ვინოს დალევ. კარგი. გამარჯობა, გამარჯობა. მოკლედ, მე მინდა თქვენი საფირმო სტეიკი და წითელი მშრალი ღვინო. აა ორაგული სალათი და თეთრი მშრალი. ორაგული სალათი, თეთრი მშრალი. მადლობა. ხო კატო, რა მოხდა? ნაკოს ვაძინებ და ჩავაცვა მაისური. ცხელა? კი, მაინც ჩააცვი და მოცარტი ჩაურთი. კაი, კაი, ჩავაცრო და მოცარტი ჩავკაი. შვილი? აჰა. პატარა შვილი ყავს 4 წელს. მაგარი, შვილი მაგარი. ძან. და თუ ღირსეული თუ კი არა, როცა ღირსეული ოჯახი მეყოლება,
აუცილებლად გავაჩენ ძალიან ბევრ შვილს. ანუ მეუღლე. მეუღლე რომ ყავდა საქრამენტა. არა. მადლობა. ეგ არ მიგულისმია. არა, გათხოვილი რო ვიყო, რატო შეგხვდებოდი? ვიხუმრე. ვიხუმრე, ეგ არ მიგულისმია. აა მომისმინე. მე სამი ქმარი მყავდა. და სამივეს ძალიან უყვარდა. მესამე ერთაც ვერ ეგუება, რომ დღეს მაგის ცოლი არ ვარ. მეორე მეც მიყვარდა, მაგრამ გარდაიცვალა. იზიარებო. და პირველი უპასუხისმგებლად დეგენერატი აღმოჩნდა, რომელსაც სხვა ქალებისკენ გაურბოდა თვალი. მართალია არასერიოზულად, მაგრამ მაინც. მეორემ ვით დაიმსახურა შენს ყოფა. ყველაფერს მისრულებდა და იმით. აა, გასაგებია. ჩუბობდით მარტო სიყვარულის გამო. Ну, ალბათ 5 წლის იქნებოდა, როცა თქვა კატო, ჩემი ცოლი უნდა გახდესო და სანამ არ აისრულა მანამდე არ გაჩერდა. ხო, და დღეს კიდე ჩემმა სტილისტმა შემახსენა ერთი კაცი, რომელიც გადამეკიდა მარტო იმის გამო, რომ დედოფლობაზე უთხარი უარი. დედოფლობაზე უთხარი უარი? ხო. მირიან ბარათეონია, ხო იცი? კი, მაგარი უცნაური კაცია. ხო. ძალიან საშიში კაცია. და ძალიან დიდხანს დაჟინებით მთხოვდა ცოლად გამომწევიო. რატო არ გაყევი მე? იმიტომ რომ მე ჩემი კრიტერიუმები მაქვს. კაცი, რომელიც ქალს უყურებს როგორც რაღაც უკვალო და დროებით მოვლენას ცხოვრებაში. ეგეთი კაცი მე არ მაინტერესებს. რატო უკვალოს და დროებს? დედოფლობას გთავაზობ. არა, ეგ არ მიყვარდა. და თან ქალის პატივისცემა არც გვარის მიცემა ამისთვის. რა თმინა მაგისი გვარი? და არც ტიტულების. აბა რა, მანქანა ჯობია. თან ახლა დედოფლობასაც გააჩნია, ეგეც ახლა არ მყავდეს უელსის პრინცი და ხორ გაშინებს ჩემი სიმკაცრე? არა. ხო, მოკლედ სხვანაირად ვუყურებ ცხოვრებას ძალიან. შევამჩნიე. აი, გართობა და რელაქსი შენთვის არ არის, ხო? რა რატო? გართობა და რელაქსი მეგობრებთან ერთად. ხო, მართლა. შენ სად მუშაობ? ა მე და мама ჩემს გვაქვს ბიზნესი. აჰა. ანუ мамას აქვს ბიზნესი. არა, მე და мама ჩემს გვაქვს ბიზნესი, რა მნიშვნელობა? ძალიან დიდი. ა мама რომ არ ყოფილიყო, გეკნებოდა ბიზნესი? ანა რომ არ ყოფილიყო, სხვა ბიზნესი მექნებოდა რა მნიშვნელობა? ძალიან დიდი. რამდენად შეიძლება ყველაფრის ნულიდან დაწყება? რატო უნდა დავიწყო ნული და რა მაზოხიზმი არის? რატო? აი მე მაგალითად ძალიან ბევრჯერ დამიწყია ყველაფერი ნულიდან და აი ეგ არის ზუსტად საინტერესო. აა დაივიწყო ყველაფერი ძველი და შეუდგე ახალ ცხოვრებას. მე მიჩემი დაალაგებული ძველი გავაგრძელო. ტვინი არ იყო. ეგრევე განვითარდები. განვითარება კი მთავარია. მადლობა. მადლობა. მიირთვი შენი სალადი. ანუ შენ ძალიან მარტივად მიყვები, ხო, ცხოვრებას? ხო, მაქსიმალურად ტვინს არ ვიტყნავ რაღაცებზე. გაცრავ. ეგრე ხო ცხოველები ცხოვრობენ. ხო არა, ის ჯობია რომ მაქსიმალურად დახლართო შენი ურთიერთობები და მე შენს დაიგრუზო, ისის დაგრუზო, ეგ ჯობია. მე ეგ თქვი? არ ვიცი შენ რა თქვი. მე ერთადერთი ის გავიგე რომ დიდი ხანია ნორმალური ურთიერთობა კაცთან არ ქონია. არა. ესე იგი არ მისმენდი. შეიძლება. ეთყობა ძალიან ხშიოდა და საჭმელს ელოდებოდი. ე, ხშიოდა და საჭმელს ელოდებოდი. მომისმინე მე ვარ კაცი,
იმასაც უყვარს გართობა და სილამაზე და უპასუხისმგებლობა. ხოდა მომეწონე და ვიფიქრე რომ სასიამოვნო საღამოს გავატარებდით ერთად ურთიერთობაში და ერთმანეთს არ დაუგრუზავდით. რა ვიცი, მე მგონი ცხოვრებაზე საუბარი დაგრუზვა არ არის. თუმცა ზოგჯერ საუბარსაც აღარ აქვს არანაირი აზრი. ხავე მოვალ, კაი? კაი. უგაცრავად. აკრო ჩემთან ერთად რო გოგონა იყო, იმას უთხარით რომ დამირეკეს და სასწრაფოდ გასაცევია. უგაცრავად. სხვა გასასვლელი არ არის გარდა მთავარისა. იბარებით გოგონა? არა, გადაიხდი. ეგ არ მომისხე. აკეთებს. შების და სამაგიეროების ახლებად მიგვიდა. აბსოლუტურად მართალი ბრძანდი პროტონულში. მე ყოველთვის აბსოლუტურად მართალი ვარ, რომ იცოდე. რაღაც მინდოდა მეთქვა. ერთადერთი კაცი ხარ, ვინც ამ ყოველთვის სანაცვლოდ არაფერი არ გთხოვა. ვინ მოგახსენა ჩემო ბექა, რომ არაფრის თხოვნას არ ვაპირებ, ა? მოკლედ რა. ხელისუფლება უნდა ჩავიგდეთ. მოდი ჩამე ხუდე თორემს ხვები და გასწრებენ, მოდი მალე თორემი მედები გაგასწრებენ და კი ესე რა. ბრავო. Thank you.